მოგესალმებით მეგობრებო, ვარ ლუსი თუმინა. ლუცი დამიძახეთ და დღეს მე შემოგთავაზოთ Clash Royale. იმედია მოგეწონებათ დღევანდელი თამაში. ნუ ეს ვიდეო არის გეტყვით ძველი გადაღებული. აღარ მქონდა რაღაც ვიდეოები, მეთქი დღესაც უნდა დავდო, შანსი არა დღესაც უნდა დავდო ვიდეო და გადავწყვიტე რომ ეს გამეხმოვანებინა. ნუ ამივიდა აქ ეპიკი free chest-ში, ბოულერი ცოდი არიყო ნამდვილად და მქონდა როგორც ხედავთ clan chest-ი გასახსნელი. ნუ გავხსენი, რა თქმა უნდა, რა მოვიდა ლეგენდარი და რა ვიცი. ნახოთ, აბა რა მოგვიდა ახლა, განახლებთ მეგობრებო. გოდი 1620 მინიონ ჰორდი 16. ელიტ ბარბარიანი 20 მეგობრებო. ფაიერ სპირიტი 75. დარკ გობლინი 11. ქრეისი 16. კენონი 129 და ვიჩი 3 მეგობრებო. არა მოვიდა და ეხლა გავაკეთეთ საკაიფო ლაივ ეტაქს. ნუ ჩვენთან არის ბუმი, ჩვენი მთავარი ენერგეტიკული სასმელი. ნუ როგორც ხედავთ, ლაივში უტევდი ვალკირიე დაუსვით და რა ვიცი მეგობრებო, კაი შეტევა გამომივიდა სხვათა შორის, კარგი იყო, კარგი და რა ვიცი რა. იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეოც და უნდა იყვანოთ 60 ლაიქზე მაინც მეგობრებო, რომ გადავიღო უფრო მეტი და მეტი და მეტი და მეტი ვიდეო. Inferno Tower-ი დაუსვათ აქ პრინცესას, Fire Spirit-ი მივადევნოთ ჩვენს ვალკირიეს და რა ვიცი მეგობრებო, სავარაუდოდ ხვალე ან ზეგ დაიდება გამარჯვებული, ასე ვთქვათ, გამარჯვებულების ვინაობა გაირკვევა და ხუთ ადამიანს, როგორც თქვი, გავაპიარე ერთ ვიდეოში, ცალკე გადავიღებ და გავაპიარე. ნუ საკმაოდ ბევრი კომენტარი დაიწერა, 110 კომენტარი დაიწერა მეგობრებო და კონდა ვიდეოს 75 ლაიქი. ესეთი ყველა არდა ლაიქი, რაც ჩემთვის ცუდია, რა თქმა უნდა. ნუ აქ ელექტროვიზარი დაკაც მოქმედებს, მაგრამ გავინადგურეს აქ ჩვენი ელიტ ბარბარიანები, რა თქმა უნდა, გაანადგურებენ ამ თოვერს. კი ბატონო, ასეც არის. როგორც ისიც ყავს ელიტ ბარბარიანი მეთექვსე ტელევერს მეგობრებო და ეს რატომ ძველი ვიდეოა, გეტყვით რომ უკვე მაქვს მეგობრო 100,000 გოლდი, მეგობრო 100,000. ნუ არ არის ცოტა, ნამდვილად არ არის ცოტა და გადავწყვიტე რომ ცალკე გადავიღო ვიდეო. ნუ ელიტ ბარბარიანი შეიძლება გადავიყვანო მე-12 ლეველზე და მინდა ელექტრო ვიზარდი ვიყიდო მეორე და გადავიყვანო მეორე ლეველზე. ხო, გავაკეთებ ცალკე ვიდეოს, დავხარჯავ 50,000 უნდა ელიტ ბარბარიანს მე-12 ლეველში და 40,000 უნდა ელექტრო ვიზარდს. მთავარია ელექტრო ვიზარდი ამომივიდეს მეგობრებო შოპში, რომ ვიყიდო და გავაკეთო ვიდეო. ნუ შეიძლება ხვალე დავდო, ხვალე არ ვიცი ზუსტად როგის დავდებ. ასევე სუპერ მაგიკალ ჩესტის გახსნა მეგობარმა მითხრა, ნუ გადაიღებს ვიდეოს და მე გავახლო ან მეგობრებო გაჩვენებთ თუ რა მოუვა მას სუპერ მაგიკალში, მაგიკალში რა აღნიშნულობა. ნუ აქ საკმაოდ დავაკელით მის ტოვერს და დრო რამდენი გვაქვს, 26 წამი გვაქვს ჯერჯერობით. აქ ჰოგრაიდერი გამოუშვა, ელიტ ბარბარიანები დაუშვათ, აქ ზაბი მოამზადოთ, იქნება რა ხდება. ნუ აქ ქენონი დაგუსა, რა საბურველი იყო, აქ ზაბი დაუბრუნოთ და იმედია დაარტყავს ელიტ ბარბარიანი, ერთხელ დაარტყა, ორჯერ მესამე თვეგან მოასწევს, რა თქმა უნდა 716 დაუტოვეთ მეგობრებო. მოდით მე მაშინ გადავწყვიტე რომ ავაფეთ ქევინებდით სალთაუერს, იმიტომ რომ მიდოდა ამერო სამ ვარსკვლავზე და ვერ მოასწრებ ნამდვილად. ავაღები სალით მოუერი ბონუს პიანურად მოვითეცი და შესაბამისად უნდა ამიღო ინგლის სამ ვარსკვლავზე. ნუ აქ ელიტ ბარბარიანები წინ გაუშვით, აგრეთ ფაიერბოლს ვესროდით, რა საპირველია და დარჩა 417 და ელიტ ბარბარიანები კარგად მოქმედებენ და ავიღეთ სამ ვარსკვლავზე. სულ ეს იყო მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს შეტევა, ნუ მოდით აქ უნდა გავხსნათ კიდე ჩესტი, მოდიშით, ბარემ გავხსნათ და შემდეგ დაგემშვიდობებით. ნუ ქრაუნ ჩესტი გავხსნათ, მაინც განახებთ. 566 გოლდი, 2 ჯემი, გობინატი, დარკოგნინი, მიზარდი 4 და 1068. აბა მაგრათ იყავით, ჯიგრულათ იყავით, თქვენ იცით, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და გადავიღებ უფრო მაგარს და მაგარ ვიდეოებს, აბა თქვენ იცით.